PMG. Economic Ministry Georgi Kobulia, Business Associates, Eurepsis, Rose Sectoris, Armand Geneps, the Bagaketa, Tuaragans, Hodebita, Temezek, Nebosau, Barisha Hodraze, Salome, Swarishulich, our Nepsak, Miskusi, Salome, Shodrom Shidobis, Kismet. Საპენსიო რეფორმა და კონკურენციის კანონში დაგეგმილი ცვლილებების არის ის ძირითადი საკითხები, რომლებსაც ბიზნესის წარმომადგენლები დღეს ეკონომიკის მინისტრთან გიორგი ქობულიასთან შეხვედრაზე დააყენებენ. Დაახლოებით 40 წუთია რაც დაიწყო შეხვედრა და უკვე კითხვა-პასუხის რეჟიმი მიმდინარეობს. Ჩვენ როგორც ვიცით ადგილზე იმყოფებიან სადაზღვო კომპანიების წარმომადგენლები, რომლებსაც ასევე კონკრეტული კითხვები აქვთ გიორგი ქობულიასთან, მათ აინტერესებს ამოქმედება თუ არა 2019 წელს ავტომობილების მესამე პირის პასუხისმგებლობის დაზღვევა საქართველოში მოძრავი ავტომობილებისთვის, ანუ საქართველოს მოქალაქეებზე გავრცელდება თუ არა ეს ვალდებულება, ასევე მათი ინტერესის საგანია დაინიშნება თუ არა და როდის დაინიშნება სადაზღვევო ზედამხედველობის სააგენტოს ხელმძღვანელი, რომელიც ეს პოსტი უკვე დაახლოებით 6 თვეა ვაკანტურია, მას შემდეგ რაც კოტე სულამანიძემ კერძო სექტორში გადაინაცვლა. Мы ფიქრობ რამოდენიმე საკითხი იქნება საინტერესო, რასაც ჩვენი წევრები წამოწევენ, მათ შორის იქნება უახლოეს პერიოდში დაგეგმილი საპენსიო რეფორმის ამოქმედება და საინტერესოა მინისტრის მოსაზრებები რამდენად მზად არის ეკონომიკის სამინისტრო და მომიჯნავი უწყებები ადმინისტრირების კუთხით, რომ ეს სისტემა ეფექტურად ამუშავდეს 1 იანვრიდან. Ასევე ფიქრობ საინტერესო იქნება მინისტრის მოსაზრებები ბოლო პერიოდში დაგეგმილი ასე ვთქვათ მსჯელობის ირგვლივ, რაც კონკურენციის კანონმდებლობას უკავშირდება, რომ გავიგოთ მისი პოზიცია, მისი დამოკიდებულება რა არის არსებულ ასე ვთქვათ კანონპროექტთან, რომელზეც ჯერ ჩვენ ცნობა არ აქვს და განხილვის საგანს არ მოადგენს. Როგორც ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელმა ხელმძღვანელმა აღნიშნა, ბიზნესის ინტერესის საგანია რამდენად მზად არის ეკონომიკის სამინისტრო ამოქმედებს 2019 წლიდან დაგროვებითი საპენსიო სისტემა, როგორც ირაკლი ასლანიშვილი განმარტავს, კერძო სექტორს აქვს დარჩენილი გარკვეული კითხვები და ბუნდოვანება, რის გარკვევასაც დღეს შეეცდება. Მე შეგახსენებთ, რომ 1 იანვრიდან უნდა შევიდეს ძალაში და ამოქმედეს დაგროვებითი საპენსიო სისტემა, რომელიც 40 წლამდე პირებისთვის არის სავალდებულო და ყოველ თურად დასაქმებულის ხელფასის 6% მიემართება საპენსიო სადაზღვევო ფონდში, 6%-დან 2%-ს გადაიხდის თავად დასაქმებული, 2%-ს სახელმწიფო, 2%-ს კი დამსაქმებელი. კომპანიების ნაწილში გარკვეულწილად გარკვეული კითხვის ნიშნები არსებობს ამდენად ასე ვთქვათ ადმინისტრირებასთან მიმართებაში არ იქნება თქვათ გარკვეული შეფერხებები. ამ მიმართულებით ჩვენ რამოდენიმე შეხვედრას ეხლაც ვმართავთ ფინანსთა სამინისტროსთან და სააგენტოს ხელმძღვანელობასთან. Ძალიან მნიშვნელოვანია პრაქტიკა, როგორი იქნება ამ კუთხით, საგადასახადო პრაქტიკას გულისხმობ, ამიტომ ასე ვთქვათ ჩვენ დაჩქარებულ რეჟიმში ვცდილობთ, რომ ის კითხვები, რაც კერძო სექტორს გააჩნია საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით, მაქსიმალურად პასუხისმგებელი იქნას. Რაც შეეხება კონკურენციის შესახებ კანონპროექტს, რომლის მიხედვითაც უნდა გაიზარდოს კონკურენციის სააგენტოს უფლებამოსილებები, ამ მიმართულებითაც აქვს გარკვეული შენიშვნები ბიზნეს ასოციაციას. ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი აცხადებს, რომ ისინი მაგალითად არ ეთანხმებიან ჯარიმების გამკაცრებას ან კონკურენციის სააგენტოსთვის კვლევისთვის დამატებითი ვადების მიცემას, რადგანაც კონკურენციის სააგენტოსთვის გამოყოფილი ვადები კვლევისთვის სავსებით საკმარისია. ირაკლი ასლანიშვილი ასევე განმარტავს, რომ ბიზნეს ასოციაციისთვის მიუღებელია კონკურენციის კანონმდებლობა გავრცელდეს ბანკებზეც და მათ ამასთან დაკავშირებით საკუთარი არგუმენტები აქვთ. ნაწილში საბანკო სექტორზე კონკურენციის კანონმდებლობის გავრცელება არ იქნება სწორი და მიზანშეწონილი. აქედან გამომდინარე, ეს იქნება ერთ-ერთი პოზიცია, რასაც ასოციაცია დააფიქსირებს, მაგრამ სხვა მნიშვნელოვან საკითხთან დაკავშირებით ასევე გვექნება, მე ვფიქრობ, საკმაოდ მკაფიო პოზიცია იგივე ვადებთან და იგივე ჯარიმებთან. Бизнес ассоциациის წარმომადგენლების შეხვედრა ეკონომიკის მინისტრთან გიორგი ქობულიასთან ამ წუთებშიც მიმდინარეობს. ჩვენ ვრჩებით ადგილზე და იმ კითხვების შესახებ რა პასუხებსაც მიიღებენ ბიზნესის წარმომადგენლები გიორგი ქობულიასთან უკვე მომდევნო გამოშვებებში. Მოგიყვებით. Მადლობა, სალომე მეცხვარიშვილი.